დაუბრუნდით და დაუბრუნდით უნდა ვისაუბროთ. ჩემი თავი იყო საყვარელ თემაზე, სამეცნიერო ამბები დათვალიერებით. მოგესალმები დათო შუადღე მოგესალმებით. რა მოგვიტანეთ დღეს, საიდან მოწვეთ? დედამიწიდან თუ ზემოდან? დედამიწიდან, ანუ დედამიწის წარსულიდან. ოჰო, კლა. კი. აი მაინტერესებს წვიმა როგორ გიყვარს და როგორ წვიმა. ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით მიყვარს გაზაფხულზე წვიმა. ხო, არა. არ შემოიერთებს მაკვათაში. ხო, ანუ შენთვის ეს პერიოდი რომელს ახლა უნდა ვისაუბროთ, ძალიან ცუდი იქნებოდა და მაგრამ შენთვის არ ვიცი, მაიკო. ხო, მაგრამ შენც მოგვეზრებოდა, იმიტომ რომ არა თქმა უნდა, ხა ხანგრძლივი წვიმა მეზე. მე ზოგადად როგორც ხვდები, ყველანაირი ამინდი მიყვარს, ოღონდ ზომიერად. ხა გადამულად ორი კვირა წვიმა ნამდვილად არ მიყვარს. 4 სეზონი არის მაიკოს. კი, 4-ვე სეზონი არის მისა. მე უზაფხულში ვიცხოვრობდი, მაგრამ არა, მე არა. მე ცეგრე მირჩევნია, მაგრამ ვიცით რომ დედამიწა სული ცხლებოდა აქ შეიძლება გვისაუბრეა მაგაზე და ერთ-ერთ მომენტი არის რომ სადღაც 224 მილიონი წლის წინ მოკლედ ზუსტად რომ მოსხობი 224 მილიონი და 4 თვით ამი მრგვალი რაღაცა ხო აი მოკლედ 224 მილიონი წლის წინ დაიწყო წვიმა დედამიწაზე და ეს წვიმა აი ჩანს ახლა ჩვენ ხო ვიცით რომ პანგეა არსებობდა ერთი კონტინენტი რა ადრეც გვისაუბრეა ამაზე რომ პანგეა ხო საერთო კონტინენტი იყო და ყველა ეს კონტინენტი რომელიც დღეს გვაქვს ესენი გაერთიანებულები იყვნენ და ალბათ თქვით კიდევაც რომ თითქოს ფაზლივით ერთმანეთში ჯდება რომ შეაერთო სიტყვაზე იგინდას მაგალითად აფრიკისა და სამხრეთ ამერიკის კონტინენტი ერთმანეთში პირდაპირ ჯდებასავით რა ეს იმის გამო რომ ადრე იყო საერთო კონტინენტი და შესაბამისად კლიმატიც განსხვავებული იყო ვის თუ სხვა სხვა ცხოველები და ცოცხალი ორგანიზმებიც არსებობდნენ რაც შეეხება 224 მილიონ წლის წინდელ ისტორიას მოკლედ მკვლევრები ამ პერიოდს ან აქტიურად იკვლევენ იმიტომ რომ ეს პერიოდი არის დაკავშირებული როგორც დინოზავრების განვითარებასთან და გაჩენასთან. ანუ ასევე არის ძალიან საინტერესო მოვლენასთან და აი წვიმით ყველა დამეწყია. მოკლედ 224 მილიონი წლის წინ დაიწყო წვიმა და 2 მილიონი წლის განმავლობაში გრძელდებოდა. არის თუ ხსმენი ესეთი რაღაცა. ეგულა ვიქნა რაღაც პერიოდი სულ წვიმდა და დამეწყა. 2 მილიონი. აღარ რთ ხო ამაღლა დაიწყო. არა 2 მილიონი წელი წვიმდა. კი, არა 60 დღეა რაღაცა და 60 წელი, ანუ 2 მილიონი წლის განმავლობაში წვიმდა და ერთ შეხედვით მართლა თითქოს როგორ უცნაურად ჟღერს, მაგრამ ეს რეალობაა და დამტკიცებული ფაქტია უკვე დღეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ რომ იყო ვარაუდები 60-იან 80-იან წლებში ამაზე არქეოლოგები ერთი დიდი რეინფორესტი იყო კი და ანუ წარმოიდგინე რომ დაიწყო ეს და აი ვიზუალურად შანს კიდევაც გამომწვევი მიზეზები უნდა იყოს ამის როგორც დღეს კვლევრები გვეუბნებიან ვულკანური აქტივობები რომელიც ასევე 3 მილიონი წლის განმავლობაში აქტიურდებოდა და მოკლედ როდესაც საბოლოო შედეგი მივიღეთ იყო ის რომ აი როგორც ხულოს ხედავთ ამ ეს კონტინენტი ერთი საერთო კონტინენტი პანგეა მოაქცია ესე ვთქვათ წვიმის ალყაში და სულ წვიმდა გადაუღებლად რაც ამ შეიძლება მაგიტომაც დაიშალა ეს პანგეა იმიტომ რომ დაალპა და დაიშალა 2 მილიონი წელი რო წვიმდა ხო არის ხო არის არა ხო იმიტომ რომ ხო ეგრე არ არის თუმცა ფაქტია რომ დაალპა და დაიშალა დაიშალა ეგეც რავი მე ანუ რეინფორესტი არ ვიყავი ნაყოფი რაღაც ერთხელ მომიწია წასვლა რემდა ანუ ვიცოდი რა იყო რეინფორესტი ქართულად არ ვიცი როგორ არ არსმენს როგორც ხო ხო ტირალას პარკი ნაციონალური პარკი ვიზაც გავუგეთ სუწვიმს რეინფორესტი და სანამ ჩემი თვალით არ ნახე არ მჯერა რომ სუწვიმს ეწერა და მართლა თელი დღე ვიყავი და არ გაჩერებულა წვიმდა და მეორე დღესაც წვიმდა და იმის მერეც სუწვიმდა სანსნაური და წარმოვიდგინე ხა აი უცებ რაღაცა ეს ამბავი რო გავიგე აი პირველად წარმოვიდგინე რომ აი ამ დროსო გაჩენილიყო სიცოცხლე ისეთ სიცოცხლე როგორც ადამიანები ვართ ანუ ცივილიზაციები წარმოვიდგინე 2 მილიონი წლის განმავლობაში სულ წვიმს ანუ შენ სიტყვაზე გონია რომ წვიმა არის ძამბრები რაღაც ანუ მის გარეშე რო არსებობს და ლოგანდაიო და შეგეშინდება რა თქმა უნდა იმიტომ რომ ერთ-ერთ სხვა ჯერეთ ჰაინლაინს აქვს ესეთი მოთხრობა აქვს ძალიან საინტერესო სადაც არის ნაჩვენები რომ ადამიანებს მოკლედ ანუ ღამე არ უნახავთ რაღაც უცხო პლანეტელებზე არის რა რომლებსაც წამინე ისე არიან ამდენი ვარსკვლავის გარშემო უნდა მათი პლანეტა რომ არასდროს არ დაბნელებულა მათთან რა და მთელი ამ მოთხრობას რო კითხულობ ვერ ხვდები რა ხდება იმიტომ რომ რაღაც აპოკალიფსის წინასწარმეტყველებენ ეს უცხო პლანეტები რა არც ანტარქტიკაში არ ბნელდება ხო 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 და ეს უცხო პლანეტები წინასწარმეტყველა რაღაც აპოკალიფსი და აღმოჩნდა ბოლოს იგებ რომ ეს აპოკალიფსი უბრალოდ არის ის რომ რამდენიმე 10000 თუ 20000 წელს განმავლობაში ამ პლანეტაზე ერთხელ ღამდება და ეს დაღამება მათთვის არის ჭუიდან შეშლის და იმასთან ასოცირდება რა ყველაფერს ეჩვევა ადამიანს და ზოგადად
მიხედვით და რაზის მიხედვით? ნორმატივის მიხედვითაც, რასაც ეჩოვი, შესაბამისად ერგება ყველაფერი, მათ შორის გონებას და აღქმებს, ხო, რა თქმა უნდა, აღარ ფსონ ევოლუციაზე. მოკლედ ეს წვიმას რო დაუბრუნდეთ 2 მილიონი წელს გამონებაში რო იწვიმა, აი ამან დღეს უფრო დაზუსტებით შეგვიძლია უკვე თქვა, რომ მიზეზი არის ის, რომ დინოზავრები როგორი ფორმითაც შემდეგ მივიღეთ, ზუსტად მის შედეგად მივიღეთ. ან ჩვენ ხო ვიცით, რომ კლიმატის ცვლილება მაგალითად დინოზავრების გადაშენება გამოიწვია და ამის ერთ-ერთი ტრიგერი შეიძლება ყოფილიყო ასტეროიდი, რომელიც ჩამოვარდა, და რა თქმა უნდა, მან უკვე კლიმატის ცვლილება დაიწყო. და უშუალოდ უკვე გაჩენის მომენტზე დღეს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, თუ არა მთავარი მიზეზი, უნდა ყოფილიყო ზუსტად ეს 2 მილიონი წლის წვიმა, იმიტომ რომ საერთოდ სხვა სახეობები იყვნენ, მაშინ უკვე სიცხლე არსებობდა დედამიწაზე, მაგრამ ისო წარმოიდგინეთ, აი უდაბნოდ ქცეული პლანეტა დაახლოებით და ისეთი სახეობები იყვნენ უფრო როგორებსაც. თან დიდი ნაწილი მტაცებლები არიყვნენ და შეიძლება რამდენი წვიმისგან ძალიან ბევრი მწვანე ნაირ სახეობა იყო და უბრალოდ რაც ხდებოდა იმ წვანეს ჩამდა. ამ წვიმისგან ვარაუდობთ, რომ მცენარეების ზომაში უნდა გაზრდილიყვნენ, რამაც შესაბამისად გამოიწვია, რომ კისერი დაუგრძელა მაგას დაახლოებით, აი უხეშადრო თქვა დაახლოებით და მას აგდება ეხა ყველაფერი. კი, რა დავარ. ბოლოს გადაშენა ასტეროიდმა. ასტეროიდმა, რომელიც, ну, როგორც ვიცით, ვიცით, რომ თლიანად გადაფარა საერთოდ პლანეტა წარმოიდგინა მტვერმა და საერთოდ, ანუ აღარც მზე, ანუ მზის სხივიცი აღარ აღწევდა. მაგრამ ეს კიდე იმდენად საშნელება არ იყო, რამაც შემდეგ უკვე გამოიწვია უშუალოდ კლიმატის ცვლილება და ანუ ერთია რო წამიერად მოხდა რაღაც განადგურება, მაგრამ ამას გზელვადიანი ეფექტი ჰქონდა, რამაც მე უკვე თვითონ დინოზავრები. რუბლები გაფანტა. და აღარ წვიმდა. კი ბატონო. სხვათა შორის ახლა გამახსენდა გუშინ ჩემი შვილი უმცროსი მეკითხებოდა რომ ძალიან ნერვიულობდა ცუდ ხასიათზე ვარ იმის გამო რომ დედამიწა რაღაცა პერიოდის მერე აღარ იარსებებს. მოთხრა ეს ხო ძალიან დიდი ხნის მერე მოხდება. ხო და ეს კიდე უფრო მეტად მაგიჟებს რომ ძალიან დიდი ხნის რომ წარმოვიდგინე რომ ეს ყველაფერი შეიძლება. რისთვის წვალო? რისთვის არსებობს და ვერაფერი ვერ უთხარი დამამცირებელს. არა შეგიძლია უთხრა, იმიტომ რომ აი რომ შეხედავს. დაი მაინტერესებს ესეთ, იმიტომ რომ ახლა როგორც ჩანს ეს თემა არის რაღაც ასაკის ბავშვებში და რა იმდენი ანუ წინასწარმეტყველება რასაც ამბობე რამდენ ხაშის გადაშენდება და იქამდე იმდენი რაღაც შეიძლება მოიფიქროს კაცობრიობა რომ შეიძლება აღარ გადაშენდეს ამიტომ რა თქმა უნდა ეს არის ყველაზე ესეთი პასუხი თუმცა უფრო ხელშესახები კიდე ის არის რომ აგერ დღეს უკვე ვფიქრობ 21 საუკუნეშივე მარსზე წასვლაზე და ჩვენ საუბრობთ რომ მილიონობით წლის შემდეგ შეექმნება ხო შეიძლება შეექმნას საფრთხე დედამიწაზე 215 საუკუნეში თვითონ დედამიწაზე როგორც აი პლანეტას რო ემუქრება პლანეტა ჩვენ ბოლო-ბოლო აი არსებობს ესეთ ერთი ჩინელი ფანტასტი ერთ დღეს რაღაც ფანტასტიკაზე ბევრს ვაპარებთ მაგრამ არის ჩინელი ფანტასტი რომელსაც აქვს ძალიან კარგი რომანი დაწერილი და იქ ხდება ესეთი რაღაცა რომ 22 საუკუნე და ზუსტად ესეთ პრობლემა ექნება პლანეტას და ამ გრავიტაციის ძალებს იმდენად იმორჩილებენ ეს ცივილიზაცია უკვე რომ მოახერხებენ რომ გაიტყორცნონ ეს დედამიწა რა მზის სისტემისგან და ფაქტიურად ანუ როგორც კოსმოსურ ხომალდს ისე უშვებენ ღია კოსმოსში ამ დედამიწას რომ ანუ კი შეუძლიათ დედამიწა დატო, მაგრამ დედამიწა არ ემეტება და თვითონ პლანეტით მიდიან ისეთ ადგილას, სადაც ესე თქვა, მზის სისტემის კატაკლიზმები არ გაწყდება და ეს სხვა შეხს არ არის თვა წარმოუდგენელი იმას თუ გავითვალისწინებთ, რამ ხელა შესაძლებლობები შეიძლება გაუჩნდეს ადამიანის მომავალში. ასე რომ არც მაგის არ შეგვეშინდეს, თავარი განვითარება განვაგრძელოთ, მეცნიერებას ვენდოთ და შეიძლება თლიანად პლანეტისთან ერთად წავიდეთ უკვე და არა მარტო ჩვენ დავტოვოთ პლანეტა. ეს ვიყო შენი საერთო დაპირება უნდა იყოს. ყველა პლანეტაზე თქვენი პლანეტა. კი ბატონო. კიდე ერთი საინტერესო და უცნაური ასევე ესეთი პატარა ამბავი მაქვს. მოკლედ ყველა მოცდ რომ ზოგადად ობობები ცოტა უცნაური ისიციან რა, შეჯვარება და შეწყვილება იციან. განსაკუთრებით თუ გავიალისწინებთ იმას, რომ ეს აიქ გამოჩნდება კიდევაც, რომ დედრი ძირითად ანუ ამ აქტის შემდეგ მამრს ჭამს. და მოკლედ ესეთი რაღაცა არის, რომ რა თქმა უნდა, ხა ხტება მე. ხო, ეს მამრი ხტება. მაგრამ არის შემთხვევები, ძირითადად ასე ხდება, რომ ვერ ასწრებს ამას და დედრის ხორპი ხდება. არის სხვადასხვა სახეობები არსებობს, რომელსაც პარალიზს უკეთებენ ამ ამბობას და შესაბამისად თიშავენ მოკლედ და მერე მიირთმევენ მას რა. და კიდე არის ესეთი მომენტები, რომ დედრი ობობები მაგალითად ბევრი თუ დიდი არიან და ისე მას გათიშვას არ ჭირდება ამ ამბრის მოკლედ რა. ხო, ესეთი უცნაური ამბავია, მაგრამ მოკლედ ახლა რატო ყვა? თქვენი სისილა უნდა გაწყვეს არხის ეს ობობა. კი. ყველა კაცი ერთად არის. ყველა ხება, ყველა კაცი. კი.
გარბის, ყველა გარბის. და ამიტომ მოკლედ ისეთი რაღაც. ის რომ გარბის და ეს აფრო მიჭე. მოდი აქ და ჩამს. ხო და ამის მოკლედ მამ რობოებსაც უკვე ეშინიათ რა და იქი და გავიდარე. დამუღამ ესე გამ. დამუღამ, ეს შეისწავლეს და გარდა იმისა რომ ხტებია, ზოგი აღარც მიდის უკვე საერთოდ არც მინდა ვიცი. აი ხო. თავი დავანებე. თავი დავანებე, არ გიდან უგინდა. და მოკლედ ამის გამო ესეთ ძანცნაური რაღაცა დააფიქსირეს მე სამ რომ დედმა უბრალოდ მე ეს რაღაცა ისწავლეს რა თავს იმკვდარუნებენ. ოღონ ეს ამბობა აიქცია იმობა მაგრამ ეს ამბობა გავიგოს რომ იბრალოდ იმკვდარუნებენ რა რომ აი სიტყვაზე წევს უბრალოდ იმიტომ რომ აი ცხოველებში ხშირად ვიცით რომ აქვთ ისეთი რაღაც რა აი როდესაც მსხვერპლი დაიჭერს ხოლმე მაგალითად თავს იმკვდარუნებს მართლა და ძალიან საინტერესო ის არის რომ ეს თავის მომკვდარება არ უნდა გავიგოს რომ ეხა მე ავდი და მე თვითონ მოვყვე ესე დავწვე რა ეგა მთელი უცნაურობა ის არის რომ ეს მთელი ორგანიზმით ფაქტიურად ისეთ სტადიაზე გადაყავს რომ მართლა ანუ რომ დაკვირდე და გასინჯო შეიძლება თქვა რომ აი წყდარი გეგონოს ის არის სინჯი. ხო, აი, რაღა დაახლოებით უხეშადრო თქვა. და ანუ ესეთი რაღაც მოკლედ მაგარი რაღაც ისწავლეს ამ მოგებებმა და თავს იკვდარუნებენ და შესაბამისად უკვე ეს მოგებების მიტყუებას ახდენენ, ესე თქვა. აჯობეს მოკლედ. აკაცებდები რომ ეგ გენი გადმოიტანეს ადამიანებს და რაღაცებს თავის მომკვდარება შეუძლებს ისე რომ არის სინჯებად პულსი. ხო, აი, უკვე შევა შემდეგ კვირას მოყვე არ. აი ძალიან საინტერესო რაღაცაა ზოგადად ეგ ფუნქცია რა და ეხა ძალიან აინტერესებს. ეხა ჩვენ ძალიან ვიხალისეთ ამაზე, მაგრამ ნუ ძალიან უცნაური და მართლა საინტერესო მოვლენაა. ძალიან მართლა საინტერესო მოვლენაა, იმიტომ რომ რასა და რამდენად ანუ რამდენად განსხვავებულია უცნაურია ბუნება და რამდენი რაღაცებს აკეთებს იმის გამო. ევოლუციური სწავლობს გზადაგზა, ნუ რაღაც პრობლემა ქონდა თამამობებს მოკლედ და თავის რაღაც ახალი ადაპტირება გაუკეთე. ეხა ალბათ შემდეგში მამრიობებებიც მიხვდებიან ამას და აღარ შეიმჩნევენ ამათი მომკვდარი. მაინც საბოლოოდ ვიმოდოთ იმას რომ ეს ყველაფერი დამთავრდება იმით რომ უბრალოდ აღარ შეჭამს. რაღაცა მშვიდობია ჩაივლის ხოლმე მათი შეჯვარება. მოკლედ ასეთი საინტერესო და უცნაური ისტორია გვაქვს კიდე. და კიდე ერთი ძალიან საინტერესო ამჯერად უფრო უშუალო მეცნიერული არის აი გამოჩნდება კიდევაც. მოკლედ ერთ რეკორდი მოუხსენით ყველაზე ღრმად ჩავიხედეთ წყალშას დავინახეთ ცოცხალი ორგანიზმი. აა და ეს თევზი მეც ვნახე მგონი რაღაც ძალიან გამჭვირვალე თევზები რო არიან. ხო ხო უცნაური ვიზუალიც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ ხა ბუნებრივია რომ აი ესენი ხო. ხო ხო ბუნებრივია რომ აი ეს მედუზასავით თევზია რა. დაახლოებით სხვა მედუზა არ არის, მაგრამ რა სიგნალია ლაპარაკი. 7000 რამდენიმე 700 კილომეტრ მეტრზე, ანუ და 7000 მეტრი არის ხო? ძალიან დიდია, ძალიან დიდია და სადღაც 200 თუ 300 თუ არა, აი 8000, 8300 მეტრი, 8.3 კილომეტრი. ხო. სიგიჟეა, ანუ. კი ბატონო, ძალიან ღრმად არის რეალურად და სადღაც ხო, ეს სურათი ვნახე, რაღაცნაირი თევზები არიან. კი, კი, და სადღაც 300-400 მეტრით, ესე ვთქვათ, გამომჯობესეთ აქამდე ესე ღრმად ცოცხალი ორგანიზმები და რა ბატის კაფი იყო ჩასული თუ რითი ჩავიდა. ხო, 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 სპეციალური მეფ ჩაშვებულია და მაგით უშვებენ, ა, ზოგ. ოღონდ ის იყო, რა ქვია, ადამიანი არ იყო შეკი. არა, არა, რა თქმა უნდა. ადამიანი არ იყო. ანუ ის იყო რა, დრონი წყლის ხო, ხო, დაახლოებით დრონი იყო ჩასული, რომელიც აკვირდებოდა და მოკლედ აი ესეთი რაღაც. ანუ მარტო აი ეს კონკრეტული ჯიში არის, სხვა არ დახვდა. აა როგორ არის ცი, ანუ ეს ერთი უცხო ეგ დახვდათ, რა თქამდე არ უნახავთ. არა, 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 ვაფშე არ ყავდა. არავინ არ არის. მადა არაფერი ცოცხალი ორგანიზმი ნახული არ ყავდა. და ეხა არის სოფლიო რეკორდი მოიხსნა. ხო, მაგრამ ეს თევზი რაღაც ახალი სახეობა არის. ახალი სახეობა ამასთან ერთად. კი, რა თქმა უნდა, ახალი, ანუ ორი რაღაც შეიძლება ახალი სახეობას დააფიქსირეთ და ამას ყარწევი თევზი არის. კი, კი, კი. რომ მოუჭირო შეიძლება. ხო, აი ეგ არის. თან ძალიან საინტერესო ის არის ზოგადად და რა რო აი რაც უფრო ღრმად ჩადიხარ, უფრო უცნაურ ცოცხალ ორგანიზმებს ხედავ და ეს პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ რაც უფრო განსხვავებულია გარემო, შესაბამისად უფრო უცხო და განსხვავებული არის ცოცხალი ორგანიზმის რა. და ეს რომ აფიქრებინებს ხოლმე იმაზე, რამდენად უცნაური შეიძლება იყვნენ უცხო პლანეტელები და აი რამდენად განსხვავებულები და საერთოდ ანუ არ წარმოადგენს რთული, იმიტომ რომ ჩვენივე პლანეტაზე აი ამდენი ასეთი მრავალფეროვნება და აი პატარა ცვლილება იქნება ეს წნევა, წყალქვეშ თუ რაღაცა უკვე ესეც ცვლის რა. მე ჩვენები თუ ხელები ვითა აქვთ ამას. საციცები. რაღაც ესეთ პატარა. არ ვიცი, ძალიან ქვემოთ ხო არი კონსპირაციები, რომ ძალიან ქვემოთ მოკლედ ისინი არიან და ცივილიზაცია. ატლანტიდა არის დაბლა. ხო. ხალხი ქვეყანა არის, მაგრამ ფაქტია რომ მოკლედ ესეთი არსებები ყავს ძალიან ქვემოთ, სადღაც 8300 მეტრის ქვემოთ. და ყველაზე ღრმა არის მერიანას
მანდ იყო რეკორდი მოხსნა, ამით ეხა ეს რეკორდი გააუმჯობეს ეს უკვე. ხო, მაგრამ სიღრმე რა არის? ხო, მანდ ეს ხო ვიცი, 50000 მეტრები თუ არ ვწდები, რაც ესე 8000 მეტრზე რო ახლა რაღაცეებს ნახულობ, მოიგინეთ. მაგრამ ახო, არის უბრალოდ ადგილები, სადაც ჩვენ და ტექნოლოგიების ჩასვლასაც შეუძლებელი იქნება, იმ ხელაწნევა იქნება და უბრალოდ იქ საერთოდ აღარაფერი აღარ ჩანს, ანუ იქნებოდა რომ აი მაგრამ იქ დაბლა რა არის, კიდე კაცმა არის. ეგ საუკეთება, ხო, იმიტომ რომ პლანეტა არის, ესეთი დოკუმენტური რაც არის National Geographic ეგრეთ თქვია კიდევაც ლურჯი პლანეტა ბლუ პლანეტ და მართლა სხვა პლანეტა არის 20 მეტრზე ჩავედი და რაღაც ასწაულები მეგონა რომ ნახე და ნამდვილად ნამდვილად ხო იმიტომ რომ ზოგჯერ გონია ხოლმე თითქოს ასაც ხედავთ ეგ არის რა ჩვენ პლანეტა ცოცხალი შემო შეგრე არ არის იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია და არის ადგილები რომ რა არის და რა არ ვიცით კაც ხო ხო და ნუ სხვა შორის 70% დედამიწის წყალია თან რა თქმა უნდა. თუმცა იმ წყლის ქვემოთ კიდე მიწა. მაგაზე არის ხოლმე არგუმენტი რა, რომ ვიღაცები რომ ამბობენ ხოლმე, რომ ანუ აი წყლით არის დაფული. კი, მაგრამ წყლის ქვემოთ მაინც მიწა, ასე რომ მიწის სასარგებლოდ ეგ შეგვიძლია თქვა. მიწა იგებს მაგრამ. ხო, მაინც იგებს. და რა გვაქვს ბოლო ამბავი? ხო, ბოლო ამბავი აი თულსებ მოასწარეთ, არის უკვე ადამიანებს ჩვენ გვეხება და უშუალოდ სიცოცხლესა და სულ ხანგრძლივობას ეხება. ადრეც გვისაუბრე იმაზე, რომ სულ უფრო და უფრო იზრდება, ხო, სიცოცხლის ხანგრძლივობა და რეკორდი მოყვება, იმიტომ რომ ნუ პირობები გაუმჯობესდა შესაძლებელი შეება ბევრი რაღაც არ მოგწონდეს და ბევრი რაღაც ნამდვილად გამოსასწორებელია კიდევაც, თუმცა ფაქტია რომ ისეთ პირობებში როგორც დღეს ადამიანი ცხოვრობს, ესეც ანუ კარგ პირობებში სადაც მედიცინა უფრო და უფრო დაცული ხარ, არ გვიცხოვრია ჯერ აქამდე, რაც ვიცით ყოველ შემთხვევაში და შესაბამისად იზრდება და იზრდება ეს და სადღაც 67 წელია უკვე საშუალო ასაკის სიცოცხლის ხანგრძლივობის, რომელიც აი ხა ჩატარდა კვლევა და ამბობენ რომ ეს უფრო და უფრო გაიზრდება, მაგალითად ჯერ კიდე ძველ ბერძნებამდე, აი უძველესად ებრაელებს რავიანთ ესე თქვა ტექსტებში თემებს შეეცათ, რომ ადამიანი მაქსიმუმამდე შეიძლება იცოცხლოს არის 80 წელი, ანუ მათთვის წარმოუდგენელი იყო რომ 80 წელზე მეტი ადამიანი შეეცხოვრა. მერე იყვნენ უკვე ბერძნები, რომლებიც თავენ ლეგენდებში წერდნენ რომ ადამიანმა შეიძლება 100 წელი იცოცხლოსო რა, ანუ ფაქტობრივად დაფიქსებული მათთვის არის წარმოუდგენელი იყო და დღეს ჩვენ ვიცით რომ 122 წელს ადამიანებს კი ასაკსაც კი აღწევენ ადამიანები, შესაბამისად ძალიან გაზრდილი, აღარაფერს მომ საშუალო ხანგრძლივობაზე, ოდესაც სადღაც შეიძლება ყოფილიყო 35 წელი, ეხა არის 77 წელი. და მოკლედ ამ კვლევამ დღეს ესეთი რაღაც შეგვიჯამა, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანს შეიძლება რაღაც ტექნოლოგიების გამოყენების სიცოცხლე უფრო გაუხანგრძლივოთ, უშუალოდ ამ მედიცინის ხარჯზეც კი უფრო და უფრო რეკორდები უნდა მოხსნათ, ანუ ველოდებით ამ კვლევიდან გამომდინარე, რომ ეს 122 წელი არის თუ 125-ია, კიდე მოიხსნება, იმიტომ რომ ეხლა ვსაუბრობთ ჩვენ რეალოდ, ანუ ასეთ ციბერეს შედიან 40-იან, 30-იან წლებში დაბადებული ადამიანები და ესენი ხსნიან უკვე ამ რეკორდებს და რომ წარმოვიდგინოთ ადამიანები 2000-იანებში დაბადებული. მაგაზე უკვე საერთოდაუბარია რა, ჩვენ რომ ვისაუბრეთ, ეგ ნაცნობი. მილენიალებზე. მანამდეც 50-იანებში დაბადებულები 60-იანები, ესენი კიდე უფრო რეკორდს მოხსნია. მარტო შენისკენ, ხო? და რაც შეეხება მილენიალებს და ეგრე. აგერ ჯენზი და ასე შემდეგ როსტოს, ნუ ეგენი საერთოდ სადამდე წავლენ. ეგ შეიძლება იყოს. ნახოთ, ნახოთ. მოკლედ ეგეთ რაღაც შეგვიძლია თქვა, რომ ხანგრძლივობა იზრდება ამდილას და ესაა. სასიამოვნო ნოტაზე ვასრულებთ, მგონი ეთესო სიზღრის ხანგრძლივობა იზრდება. ხანგრძლივობა იზრდება და დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა დღევანდელი ისეთი ძალიან საინტერესო იყო, მადლობა. გადაცემისთვის და საუბრისთვის ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობებით, ხანგრძლივ, ბედნიერ და მშვიდ ცხოვრებას გისურვებთ ხვალამდე. რა ერთი.